დავიწყოთ. სადაური ავტორია ვირჯინია ვულფი. ამერიკელი. ინგლისელი, რა ქვია ნინო შელის პერსონაჟ უიშვილს? გოგია. სწორია იან მაკიუენის ქვიან? სანაპიროზე. სწორია ვის წიგნია პატარა პრინცი? ეგზოპარი. სწორია როგორ სულებს ხვდებით ნიკოლაი გოგოლთან? სწორია რა გვარია დარჯების ავტორი ალანი? მური. სწორია ზაზა ბურტულაძის მინერალური? ჯაზი. სწორია რომელ საუკუნეში დაიწერა ადამიანი ამფიბია? მე-19. მე-20 სადაური ავტორია მარსელ პრუსტი? ფრანგი. სწორია რომელი წელის პერსონაჟები არიან ბალუ და ბაგირა? ბერაუსი. კიპლინგი რა გვარია ფილიპ როთის პერსონაჟი ალექსი? ლევოვი არჩი. პორტნოი ვისი პიესა ჰედა გაბლერი? იფსენი. სწორია რაფერის გვარდიას ხვდებით? სწორია ვინ დაწერა მარტის მამალი? ჭელაძე. სწორია ჯეინ ოსტინის მესფილდ? პარკი. სწორია სადაური ავტორია მაკიაველი? იტალიელი. სწორია რომელი წელის გმირია კარლ როსმანი? შემდეგ კაპკავის შვილზე მოგვითხრო ერიკ ემანუელ შმიტმა? პილატეს. ნოი საკამორჩელაძესთან რომელ კონსულ ხვდებით თბილისში? მაგათოს. სწორია როგორ გამეზე მოგვითხრო ნოდარ დუმბაძემ? შემდეგი. მზიან რომელი ბიბლიური პერსონაჟი დაუპირისპირდა გოლიათს? დავჩი. სწორია ვის დღიურზე მოგვითხრო ჰელენ ფილდინგმა? დიჯი ჯონსი. სწორია სათხლებით ქალს კობუაბეს რომანის სათავეში? სწორია რის ფრონტკებზე მოგვითხრო ყაი ნარნის როგორ კავშირებზე გვიანბო შოდერლო დელაკლომ? ისა სახიფათო. სახიფათო. დრო ამოიწურა. დაანან უნდა აგროვა 16 სწორი პასუხი. აპლოდისმენტები ანანოს. 16 სწორი პასუხი.